მოგესალმებით ყველას. Მოგახსენებთ ზოგადად ეპიდსიტუაციის შესახებ, რა თქმა უნდა, აქცენტით ჩვენთან ქვეყანაში და იმ სიახლეების შესახებ, რაზეც ვიმსჯელეთ და გადაწყვეტილებები მიიღება. Პირველ რიგში ზოგადად ეპიდსიტუაცია გლობალურად, რა თქმა უნდა, პანდემია გრძელდება და ჯერჯერობით უკუსვლის, არავითარი ტენდენცია არ არის გარდა იმისა, რასაც ხშირად ვიმეორებ, რომ სიკვდილიანობის პროცენტი მოდის ქვემოთ. Რეგიონში მოგესალმებით, რომ დასავლეთ ევროპის ქვეყნებში და მთლიანად ევროპაში თითქმის უმრავლეს ქვეყნებში არის სერიოზული ზრდა და ზოგმა ქვეყნებმა მიიღეს ასევე დააბრუნეს ეგრეთ წოდებული მკაცრი შემზღუდველი ღონისძიებები, ოღონ წერტილოვანი სახით და არა მთლიანად ქვეყნების მასშტაბით. Რაც შეეხება საქართველოს, ჩვენ დღევანდელი დილით გვაქვს 5,552 დადასტურებული შემთხვევა და ახალი გახლავთ 298, რომელიც დადასტურებულია დღევანდელი 0 საათისთვის. Იმიტომ რომ 0 საათის შემდეგ მოიხსენებათ პორტალზე იტვირთება კიდევ ახალი შემთხვევები, რომლებსაც ლაბორატორიები მთელი დღის განმავლობაში უკვე დღეს დადასტურებენ. Ანუ ჩვენ გადასული ვართ ასეთ 24 საათიან რეპორტინგის სისტემაზე 0-დან 24 საათამდე. Ანუ ეს 298 გახლავთ გუშინ 0 საათიდან დღევანდელ 0 საათამდე, ანუ გუშინდელ 24 საათამდე. აქედან განაწილება გახლავთ ასეთი, რომ კვლავ კონცენტრირებულია ინფექცია და ცხელწერტილად რჩება აჭარა 72%. მთლიანად ამ ახლად ინფიცირებულების ახლად დადგენილი შემთხვევების ამოდის აჭარაზე 175. გურიაში გვაქვს 16, თბილისში 22, იმერეთში 28, კახეთში 4, სამეგრელო ზემო სვანეთში 14, სამცხე-ჯავახეთში 11, ქვემო ქართლში 7, შიდა ქართლში 1. აქედან მნიშვნელოვანია, რომ უმეტესობა გახლავან სიმპტომიანი ავადმყოფები, ანუ ვისაც აქვს სიმპტომები და ასევე კონტაქტები. სიმპტომიანი გახლავთ 71, ანუ 16% და 77%, 161 გახლავთ კონტაქტები. Ამიტომ, ნუ დანარჩენი მერე არის ეპიდკერაში მოგზაურობის ისტორიით 13, თვითიზოლაცია каранტინში 18, სამედიცინო პერსონალი 10, 18 სატვირთო ავტომობილის მძღოლი 2, დიახ, სხვა რიგ ჯგუფები 18. Ანუ ძირითადი, რატო ვაკეთებ ამაზე აქცენტს, ძირითადი ესენი გახლავან სიმპტომიანი პაციენტები და მათთან კონტაქტები. Ამიტომ ნებისმიერი ამ რესპირაციული სიმპტომით ადამიანმა აუცილებელია, რომ დარეკოს 112-ზე, მიმართოს ოჯახის ექიმს და იმოქმედოს ოჯახის ექიმის დანიშნულების მიხედვით. გვაქვს სამწუხაროდ 31 გარდაცვალება, სიკვდილი. Მთლიანად პროცენტი სიკვდილიანობისა ქვეყანაში გახლავთ 0,56, ნუ სიკვდილიანობის პროცენტით ერთ-ერთი ყველაზე დაბალი მაჩვენებელი გვაქვს ჩვენ ევროპაში დღეისთვის, მიუხედავად იმისა, რომ სამწუხაროდ ეს პროგნოზირებადი იყო, რომ სექტემბერში შემთხვევათა რაოდენობა მოიმატებდა და შესაბამისად მოიმატებდა საშუალო და მძიმე შემთხვევები, მათ შორის კრიტიკული, და ამიტომაც არის ეს ასეთი ციფრი. მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ აგვისტოს ბოლომდე, სანამ ჩვენ 1500-მდე შემთხვევა ჰქონდა საერთოდ დადასტურებული, მაშინ ჰქონდა 19 სიკვდილი, და როცა 3000, უკაცრავად 4000 შემთხვევა დაემატა თითქმის ახალი სექტემბერში, გვაქვს დამატებით 12. რა თქმა უნდა, თითოეული გარდაცვალება ძალიან ტრაგედია, მაგრამ ხას უსვამ იმას, რომ სამწუხაროდ მედიცინაში ეს ხდება, მაგრამ შემთხვევათა დიდი რაოდენობის ფონზე პროცენტი ჯერჯერობით საქართველოს აქვს ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო. რაც შეეხება, როგორც აღნიშნე, ყველაზე ცხელი წერტილი გახლავთ და რჩება ჯერჯერობით აჭარა, ანუ იქ ხდება კონცენტრირება მთლიანად ინფექციის დიდი ნაწილის, ეს მერყეობს 60-დან 75%-მდე სხვადასხვა დღეს.
Da, დღეისთვის აჭარაში სტაციონარებში არის 502 პაციენტი, COVID სასტუმროებში 998 და ბინაზე მეთვალყურეობის ქვეშ 600-მდე ინფიცირებული. Ერთრამეს მინდა ხაზე გაუსვა განსაკუთრებით თქვენ საყურადღებოთ, რომ მე რამოდენიმეჯერ აღვნიშნე, რომ ეს რომ პროგნოზირებადი იყო, რომ ჩვენ შემოდგომაზე გვექნებოდა ზრდა ზაფხულის სეზონის შემდეგ და რომ ეს ყველაფერი დაიწყებოდა აჭარიდან. Ეს სრულად პროგნოზირებადი იყო. Ამავე დროს უნდა გავითავისოთ ისიც, რომ ჩვენ ყოველდღიურად გარკვეული პერიოდის განმავლობაში გვექნება შემთხვევათა მერყეობა 200, 400, 500-ის ფარგლებში. Მაგრამ ეს ყველაფერი მთავარია უნდა იყოს მართვადი. Ჯერჯერობით ეს ყველაფერი არის სრულად მართვადი, როგორც მოგახსენეთ, და ავადმყოფებს ეწევათ შესაბამისი დახმარება. საქართველო გადავიდა, რა თქმა უნდა, იმ მოდელზე, როდესაც უკვე შემთხვევათა ზრდის ფონზე აქტიურად ერთვება პირველადი ჯანდაცვა და მსუბუქი და უსიმპტომო პაციენტების სახლში დატოვება, მაგრამ რადგან ჩვენთან ეგრეთ წოდებული მრავალწევრიანი ოჯახების კულტურაა ქვეყანაში, იმ ოჯახებში, სადაც არის მრავალი წევრი და იზოლირება ვერ ხორციელდება, ანუ არ არის კიდევ დამატებითი ცალკე ოთახი და ასე და ასე, მაშინ ამ ადამიანებისთვის ჩვენ ეგრეთ წოდებული შუალედური რგოლი ჩავრთეთ, ეგრეთ წოდებული COVID სასტუმროები, COVID კარანტინები, სადაც ისევ და ისე უსიმპტომო და მსუბუქი პაციენტები გადიან ექიმის მეთვალყურეობით მკურნალობას. Ანუ ბინაზეც ექიმის მეთვალყურეობა, რა თქმა უნდა, და COVID სასტუმროებში, რა თქმა უნდა, ნუ სტაციონარებში თავისთავად. Დღეს ჩვენ უკვე რამოდენიმე დღეა მუშაობთ და შემუშავებულია პროტოკოლი, რომელიც ახლა ექსპერტიზას გადის კლინიკურ ჯგუფთან, რომლის მიხედვითაც უკვე ძალიან ბევრი მტკიცებულება არსებობს ამ 8 თვის განმავლობაში უსიმპტომო და მსუბუქი სიმძიმით მიმდინარე პაციენტების შემდგომი მართვის შესახებ. Ანუ რა დროს ისინი უნდა გაეწერონ, ასე ვთქვათ, მოიხსნან სამედიცინო მეთვალყურეობიდან, სჭირდებათ თუ არ სჭირდებათ მას ტესტირება განმეორებითი, ტესტი უნდა იყოს თუ არა, კრიტერიუმი ან გაწერის ან განთავისუფლების საკარანტინო სივრციდან და ასე და ასე შემდეგ. ეს კრიტერიუმები და პროტოკოლი დაავადებათა კონტროლის ცენტრში ჩამოყალიბებული აქვს, ანუ როდიდან აღარ არის უკვე ადამიანი ინფიცირებული საშიში ეპიდემიოლოგიურად, რომ მან გაავრცელოს ინფექცია და სწრაფად უნდა მოხდეს ეგრეთ წოდებული ტრიაჟი და გამონთავისუფლება ამ ადამიანების სამედიცინო მეთვალყურეობიდან, რადგან მათ არ აქვთ სიმპტომები ან ძალიან მსუბუქი სიმპტომები და შეიძლება მათი თავისუფლად მართვა ამბულატორულ პირობებში და არ არის აუცილებელი მათი 10 დღეობით და მეტი, ვთქვათ 20 დღეობით და 30 დღეობით, როგორც ეს ჩვენ გაზაფხულზე გვქონდა, სტაციონარებში დაკავება. Ეს არ გახლავთ ახალი ველოსიპედი, ეს გახლავთ გამოცდილი უკვე, ვთქვათ, მექანიზმი, რომელსაც ხმარობს ბევრი ქვეყანა და ეს პროტოკოლი ჩვენ შევიმუშავეთ და როგორც გითხარით, გადის დღეს ექსპერტიზას კლინიკურ ჯგუფთან, დარწმუნებული ვარ სამინისტრო დღეს ან ხვალ მას დაამტკიცებს როგორც ოფიციალურ პროტოკოლს და აჭარაში ჩვენ თანდათანობით აი ამ მსუბუქი ინფიცირებულებისგან თანდათან მოხდება მათი სწრაფად გაწერა. Რაც შეეხება თუ შეიძლება დავამთავრებ და მერე მკითხეთ, ნებისმიერ კითხვაზე გიპასუხებთ. Რამოდენიმე თხოვნა განსაკუთრებით აჭარაში, მე წინა თქვენთან შეხვედრაზე გავაჟღერე ისევ და ისევ, რადგან აჭარაში ჩვენ ინფიცირების მაჩვენებელი მაღალი გვაქვს და ინციდენტობა საკმაოდ მაღალი გვაქვს, ამიტომ ისევ და ისევ აჭარაში მოწოდება იმისა, რომ ხანდაზმულები დარჩენ სახლში და ნაკლებად იარონ გარეთ, რომ ნაკლებად მოხდეს მათზე გადადება, იმიტომ რომ ინფექცია აქტიურად ცირკულირებს აჭარაში და მოიხსენებათ, ხანდაზმულები არიან მოწყვლადი ჯგუფი ამ ინფექციის მიმართ, მათ კიდევ ერთხელ მოუწოდებ. Თუ განსაკუთრებული აუცილებლობა არ არის, ნაკლები იყოს კონტაქტი და ნაკლები გარეთ სიარული, ანუ დარჩი სახლში, ეს სლოგანი ისევ დავაბრუნოთ და ავამუშაოთ უპირატესად, რა თქმა უნდა, ამ ეტაპზე აჭარაში. Იმიტომ რომ მოიხსენებათ, მობილობის დაგდება და განსაკუთრებით ხანდაზმულებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ინფექციის შემდგომ არ გავრცელებასთან დაკავშირებით. მეორე, ასევე მინდა ვთქვა, ვისთანაც იღება ტესტი, მე ბოდიში მოვიხადე წინა
სხდომაზე იმის გამო, რომ აჭარაში, როცა ჩვენ დღეში ჰქონდა 4-5-6 ათასი ტესტირება, ეს ცოტა რთული გამოდგა მთლიანად რეგიონისთვის და ასევე დამატებითი ტვირთი ლაბორატორიებისთვის, ამიტომ ჰქონდა ადგილი დაგვიანებებს პასუხის, რომელიც თან და თან სწორდება და გამოსწორდა, სრულად არა, მაგრამ დამერწმუნეთ, 2-3 დღეში ისევ კალაპოტში ჩავდგებით, იმიტომ რომ აჭარის ოპტიმალური ტესტირების მაჩვენებელი მერყეობს 1500-სა და 2000 შორის, რომელსაც აჭარის ლაბორატორიები თავისუფლად ადიან და 24 საათში მათ შეუძლიათ პასუხი გასცენ, იქნება ეს საკარანტინო სივრცეები თუ პაციენტები. Magram, ერთს მინდა ხაზი გაუსვარო. Ზოგადად, როდესაც განსაკუთრებით სიმპტომიან ადამიანს, ან მასთან კონტაქტირებულს, უღებენ სინჯს, მაშინ სინჯის ამღებები ეუბნებიან, რომ პასუხამდე, თუ შესაძლებელია, იყავით იზოლირებული. Ნაკლებ კონტაქტში ადამიანებთან. Იმიტომ რომ აღებული სინჯებიდან, რა თქმა უნდა, ჩვენ აჭარაში 4% გვაქვს დადებითობის მაჩვენებელი, ანუ 100 სინჯიდან 4-ია ხოლმე დადებითი, დანარჩენი უარყოფითი. Მაგრამ ის 4 თუ არ დარჩა სახში დადებითი, ის ინფექციის გამავრცელებელია. Ამიტომ ეს მესიჯი, ეს გზავნილი აუცილებელია. Პასუხამდე ვიყოთ იზოლაციაში, სანამ პასუხი მოვა და ვიმოქმედოთ მერე ექიმის დანიშნულების მიხედვით.